აი ვიძახტი რომ ვიდეოს აღარ გადავიღებ, თქო უბრალოდ არა მაქვს იმის ბედნიერება, რომ ჩემი სათქმელი ადრესაც პირადად უთხრა და დაიმედებული იმით, რომ ვიდეო საშუალებით და სოციალური ქსელის საშუალებით ჩემი ვიდეო ადრესატამდე მივაწერ. თურმე ადამიანები, ქართველი ხალხი არიან მიდრეკილი სიმსუქნისკენ, სიმსუქნისკენ კი რა, შიმშილისკენ არიან მიდრეკილი. მკვდარი რატო არ გაიცინებს? თურმე ხალხი ყოფილა სიმსუქნისკენ მიდრეკილი. ხალბატონ გუგულის ალბათ სარკე არა აქვს სახლში, ან თვალებიდან ახველებს, იმიტომ რომ პარლამენტში თავისი თავიდან დაწყებული, მის ირგვლივ მყოფებთან დამთავრებული სიმსუქნისკენ კი არა, სპილოსულის დაავადებისკენ მიდრეკილები ხართ და მთელი პარლამენტის შენობა გადახრილი გაქვთ სამხარეს. ამას ვერ ხედავთ ხალხ. ან რომელი ჯანსაღი ცხოვრების წესზე ლაპარაკობთ ხალბატონო გუგული? ჭაში ნახატქუნებს სუქანე ვედროს გავხართ. ჩამოდით ლექსუსის ჯიპებიდან, იარეთ ფეხით ბატონო, ან ველოსიპედით და მოგბაძავთ. აი, ან რომელ სწორკვებაზე მელაპარაკებით, მართლა ჭკვიდან გადავდივარ, იმიტომ რომ ხალხს რაც მოყვება იმას ჭამს. რედგენის ფურცელს არიან დამსგავსებული. აი, რაციონი აქვთ არეული, ზოგს ორგანიზმში ბევრი დარღვევა დაეწყო და ზოგი სიმსუქნისკენ წავიდა მიდრეკილებაში, ზოგიც ანორექსიისკენ. ამას დიდი ფილოსოფია ჭირდება. თქვა კიდე შაქრის ფასის გაძვირებაზე ლაპარაკობთ, ახალწელზე გოზინახს ხალხი მარილით აკეთებს. თქვენ ხო არ გძმარავთ? აი, საკამარისად მეური ვალაპარაკეთ ხალხო და აი ვერ ვგუობ რა უბრალოდ, რომ რატო დუმხართ, რატო არაფერს არაკეთებთ. მე პირადად ეს ვიდეოს გადაღება არანაირად არ მაკმაყოფილებს. აი, შეიძლება გური ამოვირეცხა, მაგრამ არანაირად არ მაკმაყოფილებს. აი, ისეთი გეგმები მაწუხებს, რომ 19 წლის გოგო ვარ და საციხოთ თავს ნუ გამაწერინებ. ბრძოლა გამოუცხადოთ შიმშილს, უსახსრობას და უმუშევრობას. ბატონო გუგული, სანამ საგიჟეთში გაგვიქანები ხართ, აბძანდით და პენსიაზე გაბძანდით, იმიტომ რომ ქართველ ხალხს თქვენი რეგულაციები არ ჭირდება. რედგენის ფურცელს არიან დამსგავსებულები. მოდი, საკუთარ თავებს და მიხედეთ რა. ყველაზე მეტად იმიძინებული ვულკანის გეშინოდეთ, როცა არელით და ამოხეთქავ საიდანაც არელით.